Rugby scăpșușii oricine sunt datrebuli xmauriani procesi să samartloși gagdzeldeba. Irakli Abu Sarizem să jaro reestr sutchivla. Romul matavis drozi Abu Sarizi sarceva președintis postuse ara legitimurad miciniac orumi sarar sebobis motivit. Am sakit xemovle nebiureta sotstert celsgan mitarda mașina Abu Sarizi artsne sarcel președintat. Axal arcevnepsi ke Ivani Shultan da axlobuma sosot gemaladzem gaimarjua. Ra procesi unda zarimarto saxla sa samartloși dar apasuhi aks braldebebze să jaro reestrs, romosac, politicuri gadatskotvilebis miigebashi adanashauleben. Georgi Kuizhinadze guirtsdeba akhla am temit sasamartlodan pirdapir etershi. Თემნარ აპოზიცია აქვს საჯარო რეესტრს ჩვენთვის უცნობია იქიდან გამომდინარე რომ აქ იმყოფებიან სასამართლოს ხდომათა დარბაზში ახლა საჯარო რეესტრის იურისტები ჩვენ თხოვეთ მათაც რომ გაეკეთებინათ რაიმე სახის კომენტარი სამოქალაქო დავასთან დაკავშირებით რომელიც მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლოში თუმცა არის სურვის იურისტებმა ჩვენთან კომენტარის გაკეთება საპასუხო კომენტარის გაკეთება რაც შეეხება ირაკლი აბუსერიძეს მან შეიტანა სწორედ სასამართლოში სარჩ წელიწადი და 10 თვის წინ, როდესაც საჯარო რეესტრმა არ დაარეგისტრირა არჩევნების შედეგები, სადაც სწორედ ირაკლი აბუსერიძე გახდა რაგბის კავშირის თავმჯდომარე. Ამის შემდეგ ჩატარდა ხელახალი არჩევნები მოგეხსენებათ და ამ არჩევნებში იღებდა მხოლოდ ერთადერთი კანდიდატი სოსოტ ყემალაძე მონაწილეობს და შესაბამისად მან გაიმარჯვა და საჯარო რეესტრმა აღნიშნული გადაწყვეტილება დაარეგისტრირა კიდეც. Ახლა ირაკლი აბუსერიძე დაობს სასამართლოში სწორედ იმ საკითხს, როდესაც საჯარო რეესტრმა არ დაარეგისტრირა არჩევნების შედეგები. აბუსერიძეს მიაჩნია, რომ 1 წლისა და 10 თვის შემდეგ იქიდან გამომდინარე ჩაინიშნა სასამართლო პროცესი, რომ ახლა ცდილობენ ვადები დრო გაჭიანურდეს, რათა ის 4-წლიანი ვადა ამოიწროს, რომელიც რაგბის კავშირის თავმჯდომარეს აქვს. Თითქმის ორი წელი ველოდებოდით ამ საქმის განხილვას. დღევანდელი სხდომით დიდი რამე არ გაერკვა, ბევრი რამე არ გაერკვა, იმიტომ ეს არის პირველი მოსამზადებელი სხდომა. თავიდან იყო ადმინისტრაციული სარჩელი ჰქონდა ჩვენ, გადაგვიტანეს სამოქალაქოში. Ეს მიუთითებს იმას, რომ დროის გაწევის საკითხი იყო. Ამიტომ ეხა ზეწოლას ვინახდენს მაგას ჯერჯერობით ვერ გეტყვით. Ეს უფრო გამოჩნდება და შემეძლება უფრო მტკიცებით გავაკეთო კომენტარი რა ვითარებაში წავა პროცესი. Საჯარო რეესტრის მთავარი არგუმენტაცია არის იმაში, რომ იმ პერიოდში, როდესაც მთელი ქვეყანა დაკეტილი იყო და პანდემიის გამო ყრილობების ჩატარება და ასე შემდეგ აკრძალული იყო, რაგბის კავშირს ფიზიკური ყრილობა და სხდომა უნდა ჩაეტარებინა და ჩვენ წარდგენილი გვაქვს მრავალი მტკიცებულება, მათ შორის სპორტის სამინისტროს წერილიც, რომლითაც ცალსახად მითითებული ქონდა, რომ 2020 წლის დეკემბრამდე ამ სხდომის ჩატარება და ყრილობის გამართვა არ შეიძლება და პანდემიასთან დაკავშირებული შეზღუდვებიდან გამომდინარე ფიქრობთ, რომ სამართლებრივად ჩვენი პოზიცია დასაბუთებულია და საჯარო რეესტრის გადაწყვეტილება შეიცვლება. Ირაკლი აბუსერიძის იურისტი აცხადებს, რომ მათ აქვთ ყველა შესაბამისი მტკიცებულება, რომელსაც წარადგენენ სასამართლოში, ასევე დასაბუთებულია ის სარჩელი, რომელიც თბილისის საქალაქო სასამართლოში შეიტანეს. შესაბამისად, ერთადერთი რამის მოლოდინი აქვთ, რომ ეს იქნება ირაკლი აბუსერიძის გამარჯვება სასამართლოში და საჯარო რეესტრის ვერ მიღებული გადაწყვეტილების გაუქმება. მოგეხსენებათ, 2020 წელს ჩატარდა რაგბის კავშირში არჩევნები, სადაც ირაკლი აბუსერიძე აირჩიეს კავშირის თავმჯდომარე, თუმცა საჯარო რეესტრმა აღნიშნული შედეგები არ დაარეგისტრირა და შესაბამისად ირაკლი აბუსერიძეც ვერ გახდა რაგბის კავშირის თავმჯდომარე. Ამის შემდეგ უკვე ხელმეორედ ჩატარდა რამდენიმე თვეში არჩევნები, სადაც მონაწილეობას იღებდა მხოლოდ ერთი კანდიდატი, ეს არის სოსოტ ყემალაძე, რომელიც ბიძინა ივანიშვილთან და ქართულ ოცნებასთან არის დაკავშირებული. შესაბამისად ერთადერთი კანდიდატი, რომელიც იღებდა მონაწილეობას, მან გაიმარჯვა არჩევნებში. ახლა ირაკლი აბუსერიძე უჩივის სასამართლოში საჯარო რეესტრს და ვნახოთ რა შედეგით დასრულდება სასამართლო.